ბრიუსელში 15 ქვეყანაში მოქმედი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების ერთ საერთაშორისო არასამთავრობო კოალიციურ ორგანიზაციად ჩამოყალიბების მიზნით შეხვედრა გაიმართა. როგორც ახლად შექმნილი ორგანიზაციის წევრებმა შეხვედრაზე აღნიშნეს, საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ემიგრაციაში იმყოფება და იმისთვის, რომ მათ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ, მათი საკონსულო აღრიცხვა აუცილებელი. სწორედ ამ პროცედურას დაემუქრა საფრთხე საგარეო საქმეთა სამინისტროს მინისტრის მიერ საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ ბრძანებას შეტანილი ცვლილებით, რომელიც საკონსულო აღრიცხვისთვის საცხოვრებელი ადგილიდან მისამართის დამადასტურებელი ცნობის წარდგენას გულისხმობს. ამიტომ საერთაშორისო არასამთავრობო კოალიციური ორგანიზაცია ემიგრანტები დემოკრატიული საქართველოსთვის წარმომადგენლების თხოვენ საქართველოს მთავრობას გაუქმდეს საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანებულებაში შეტანილი ცვლილება. შევიკრიბეთ, რადგან ერთად დავაფიქსიროთ ჩვენი პროტესტი და დავაფიქსიროთ ჩვენი შეხედულება იმ ბრძანებასთან დაკავშირებით, რომელიც 11 ივლისს გამოსცა საგარეო საქმეთა მინისტრმა და ამის შედეგად შესწორება შევიდა კანონში, რომელიც ითვალისწინებს ემიგრანტებისათვის საკონსულო რეგისტრაციისათვის საცხოვრებელი ადგილის დამადასტურებელი ცნობის წარდგენის მოთხოვნას. ეს იყო გამოძახილი იმ დადგენილებისა, რომელიც მიიღო ჩვენმა მთავრობამ 11 ივლისს და ერთი კვირით ადრე 6 ივლისს, რითაც ქართულ ემიგრაციას, ქართულ ემიგრანტებს შეეზღუდათ არჩევნებში მიღების უფლება. ეს იყო მთავარი მიზეზი ჩვენი შეხვედრისა.